პირველები პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ახალ ამბებს ნატა ქაჯაია გაგაცნობთ. აბას თუმანსა და ბიძინა ივანიშვილზე გადაღებული ფილმის ავტორს ტროლებმა და ბოტებმა შეუტიეს. მარიამ ჭაჭიას ფეისბუქის გვერდი ჯერ გაუტეხეს, შემდეგ გაუუქმეს. რეჟისორი ვარაუდობს, რომ ქართული ოცნების ონლაინ ჯარმა ამ მეთოდით მისი დასჯა გადაწყვიტა, რადგან ჭაჭიამ კინოში ცენზურის დაწესების მცდელობა გააპროტესტა და წულუკიანის მართველობა გააკრიტიკა. რეჟისორის დასჯის ოპერაცია დროში ემთხვევა ერევანში მიღწეულ წარმატებას. ოლიგარქსა და აბას თუმანზე გადაღებული ფილმი ჯადოსნური მთა გუშინ კინოფესტივალის გამარჯვებული გახდა. მარიამ მაკასარაშვილი ესაუბრა კინოსურათის ავტორს. მარიამ, რას უკავშირებს ონლაინ თავდასხმას ბიძინა ივანიშვილზე გადაღებული ფილმის ავტორი? კინორეჟისორმა მარიამ ჭაჭიამ დუმილი დღეს პირველად პირველებთან დაარღვია. ის არ გამორიცხავს, რომ ორკესტრირებული თავდასხმები უკავშირდებოდეს სწორედ იმ ფილმს, რომლის პრემიერაც საქართველოში სავარაუდოდ თვის ბოლოს იქნება. ფილმი გადაღებულია აბას თუმნის ტუბერკულიოზის ცენტრზე, რომელიც ოლიგარქმა ჯერ შეიძინა, ამის შემდეგ კი გადაწყვიტა, რომ მისი ინტერესებიდან გამომდინარე იქ საკუთარი სივრცე მოეწყო. ჭაჭია არ გამორიცხავს არც იმას, რომ ამ თავდასხმების სერიას ეს თავდასხმების სერია სწორედ უკავშირდებოდეს კინოცენტრის გარშემო მიმდინარე პროტესტს. ჭაჭია პირდაპირ ამბობს, რომ ამ ფილმის ჩვენება თვის ბოლოს სავარაუდოდ საქართველოში იქნება და ქართველი საზოგადოება ნახავს, რა არის ამ ფილმის მთავარი აქცენტები. მარიამ ჭაჭია ამბობს, რომ ეს ფილმი კინოცენტრის დაფინანსებით გადაიღეს, იქამდე სანამ შეუქცევადი პროცესები თია წულუკიანის მეთაურობით დაიწყებოდა კინოცენტრში. ფილმი არის ჩემი პირადი მოგზაურობა აბას თუმნის საავადმყოფოში. მზად იყო წასულიყო ფესტივალებზე სამოგზაუროდ. ეს იყო 2017 წელი და აღმოვაჩინეთ, გავიგეთ, რომ საავადმყოფო გაიყიდა და არ ვიცით რა დაემართებოდა და მივხვდით, რომ ამ ფილმის ფინალი ჯერ კიდევ გადასაღები იყო. დასრულდა 2019 წლის მაისში, როდესაც საავადმყოფო ბიძინა ივანიშვილმა შეისყიდა და შემდგომში დაანგრია, რომ საკუთარი ვილა აეშენებინა. კინოცენტრის დახმარებით შევძელით, ანუ რეალურად აი წელსაც ტრეველ გრანტები კინოცენტრის დახმარებით მოხდა ჩვენი წასვლა მიუნხენში, ბარსელონაში და შანხაიში. თუმცა ეს ყველაფერი იყო მანამდე, ვიდრე აი ეს სადაც აბსურდული სიტუაცია დაიწყებოდა. კინოცენტრი დემარში დატოვა ნინო კირთაძემაც, რომელმაც განმარტა, რომ ის კინოცენტრს და საქართველოს საერთაშორისო ბაზარზე აღარ წარმოადგენს სწორედ იმ პროცესების გამო, რომელიც ახლა კინოცენტრში მიმდინარეობს. სულ რამდენიმე წუთის წინ კი კინოცენტრის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა საგანგებო განცხადება და ახლა ყველა ცდილობს თავის მართლებას. ისინი ამბობენ, რომ კირთაძის შტატი უნდა ყოფილიყო ოფიციალურად გაფორმებული, ამისთვის უნდა გამოცხადებულიყო კონკურსი და სწორედ ამიტომ ერთაძემ თქვა, რომ თანამდებობას დატოვებდა და ეს ყველაფერი იმ საპროტესტო აქციებით და რეორგანიზაციის პროცესით შეფუთა, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა კინოცენტრში მიმდინარეობს. გაგაჩხეიძე არის ის პიროვნება, რომელმაც პირდაპირი გზით დანიშნა ნინო კირთაძე კინოცენტრში. ის ამბობს, რომ კირთაძე კვალიფიციური კადრი იყო კინოცენტრისთვის და ის ახლა დიდი დანაკარგი იქნება ცენტრისთვის. სამწუხაროდ უკვე ბოლო ერთი წელია, რომ მეუნებოდა, რომ აპირებდა წასვლას და ეს საპროტესტო აქციები და ის რეორგანიზაცია, ვითომ რეორგანიზაცია, რაც ჩატარდა კინოცენტრში, ეტყობა, მაგან ბოლო ბიძგი მიცა და ბოლო წვეთი იყო. მე ძალიან გამიმართლა, რომ ის ჩემს მოწვევას დათანხმდა 2019-ში და აიღო თავის თავზე ეს ვალდებულება, რომ საქართველო წარმოედგინა ევრიმაში და არა მარტო ევრიმაში, კიდევ რამდენიმე ესეთ ევროპულ ინსტიტუციაში. ძნელი სათქველია, რას გადაწყვეტს კინოცენტრის ახლანდელი ხელმძღვანელობა, რომლებიც ვიცით, რომ არაფერს ფაქტიურად არ წყვეტს და წყვეტს მინისტრი. ძნელი სათქველია, ვის დანიშნავენ. კინოცენტრის ყოფილი თანამშრომლები, კინორეჟისორები და კულტურის სფეროს წარმომადგენლები პირდაპირ ამბობენ, რომ მიუღებელია მათთვის ის პროცესები, რომელიც კინოცენტრში მიმდინარეობს და ამბობენ, რომ იქ დაბრუნდა საბჭოთა კავშირის დრო. ყველა ერთად ახლა ითხოვს რეორგანიზაციის პროცესების შეჩერებას და დირექტორის ხელახალი გამჭვირვალე გზით არჩევას. ამბობენ, რომ თუ მათი ეს მთავარი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, პროტესტი კვლავ გაგრძელდება. მადლობა მარიამ. მაკასარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
ნინო კირთაძე მეორე მასში საქართველოს წარმომადგენელი აღარ იქნება. რეჟისორმა გადაწყვეტილება კინოცენტრში მიმდინარე პროტესტის გამო მიიღო. ევროსაბჭოს პროგრამაში საქართველო 2011 წლიდანაა ჩართული. ეს ის ფონდია, რომელიც ხელს უწყობს ევროპული კინოს დისტრიბუციასა და კინოთეატრების განვითარებას. კირთაძეს კი არ სურს იკავებდეს ევრი მასში თანამდებობას იმ დროს, როცა ქართულ კინოში ცენზურის დამკვიდრების მცდელობა და ერთი ადამიანი თეატრულკიანი იღებს საკადრო გადაწყვეტილებებს. კირთაძის დემარს უკვე მოყვა პირველი გამოხმაურებები თბილისში. ევრი მასში ეს არის ფაქტიურად ევროკავშირი კინოსთვის და საქართველოს ერთ-ერთი პირველი იყო პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, რომელიც გაწევრიანდა მრავალწლიანი მუშაობის შემდეგ. ამ 10 მეტი წლის განმავლობაში ქართულმა ფილმებმა ამ ფონდიდან მილიონობით ევროს დაფინანსება მიიღო და სწორედ ასე იქმნებოდა ქართული ფილმები მაშინ, როდესაც სახელმწიფოს მხრიდან აი ძალიან დიდი ხანი არის საერთოდ არც გაზრდილა დაფინანსებინო, თვითონ გადაწყვიტა რომ წასულიყო. დაფინანსება ქართული ფილმების მიმართ ძალიან შემცირდება, ძალიან ცოტა ევროპული კოპროდუქცია შეიქმნება, იმიტომ რომ იქ ჭირდება ძალიან ძლიერი ლობი. ისეთი ხალხის შემდეგ, როგორც თამარ ტატიშვილი იყო თქვა წარმომადგენელი, შემდეგ ნინო კირთაძე, რთული იქნება სწორი კანდიდატორის მოძიება. თუ საერთოდ ინტერესი აქვს, შეიძლება ვინმე უბრალოდ ფიგურალურად ვიღაც გაუშვა, რომელმაც საერთოდ კინო არის. ძალიან ძიმეა, როცა ხედავ, რომ ესეთ მნიშვნელოვან პოზიციებს სტოვებენ პროფესიონალები. ეს რა თქმა უნდა გაართულებს ჩვენ მდგომარეობას, თუმცა მდგომარეობა უკვე საშინლად არის გართულებული და ეს ყველაფერი არის ლოგიკური, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვერ წარმომიდგენია მე ვერანაირად პროფესიონალმა ადამიანმა როგორ უნდა ითანამშრომლოს აი ამ რეჟიმთან. ხო, ზოგს გონია სავარაუდოდ დღეს ჯერ კიდევ, რომ შეიძლება რაღაც შეხების წერტილების პოვნა წოლუკიანთან და რაღაცის გადარჩენა მაინც, მაგრამ ჩემთვის ეს არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ თვითონ წოლუკიანის მიზანი არ არის სიკეთე, მისი მიზანი არის, რომ მოახრჩოს რეპრესიის ქვეშ, მოაქციოს კინო ის, ვისაც ნინო კირთაძეს ადგილზე დანიშნავს წოლუკიანი, ალბათ გაგვაპირებს, გაგვაბრაზებს. პრორუსი პრემიერის პრორუსული გზავნილები. ასე აფასებს ოპოზიცია ირაკლი ღარიბაშვილის ანტიდასავლურ ნარატივს. საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელმა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ვილნიუსის სამიტი პრაქტიკულად ერთ ვახშამზე მიწვევად დაიყვანა. ღარიბაშვილი ცდილობდა დაერწმუნებინა საზოგადოება, რომ ისიც დაპატიჟეს ვილნიუსში, მაგრამ უარი თქვა და ლიეტუვაში საგარეო საქმეთა მინისტრი გააგზავნა. პრემიერი უფრო შორსაც წავიდა. ოცნების ლიდერმა იკითხა, თუ ზელენსკი პუტინს ომში დაამარცხებს, რაში სჭირდება უკრაინას ნატოს წევრობა. რა მიზანი ჰქონდა საქართველოს მთავრობის მეთაურის ბოლო ანტიდასავლურ გამოსვლას გუგა არჩვაძე ცდილობს გარკვიოს გუგაგისმენთ. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილის მიზანი იყო ერთადერთი, რომ საკუთარი პოზიცია და ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლების პოზიცია უფრო მკაფიო გაეხადა და ამბობენ პოლიტიკოსები, რომ საქართველოს მთავრობამ ფაქტობრივად რუსული გზა აირჩია. ეს განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ირაკლი ღარიბაშვილი მისი ბოლო გამოჩენით, რომელიც ეს გუშინ მოხდა, საზოგადოებას ძალიან დაამახსოვრა თავი უარყოფით კონტექსტში, რადგან მან ძალიან ბევრი ისაუბრა ნატოს შესახებ. ფაქტობრივად გააკრიტიკა ასევე დასავლელი პარტნიორები, მაყურებელს დაამახსოვრდებოდა ისიც, რომ მან ბუდიშის მუხტაც კი ითხოვა ევროპარლამენტარებისგან და ამავე კონტექსტში საინტერესო იყო და დასამახსოვრებელი მისი გაკეთებული განცხადებები ჩრდილოატლანტიკურ ალიანსთან დაკავშირებით. ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ თუ მაგალითად უკრაინა მოიგებს ომს, მაშინ მას საერთოდ არ სჭირდება ნატოში გაწევრიანება და ეს ყველაფერი მან ისაუბრა იმ კითხვის საპასუხოდ, როდესაც მედიის წარმომადგენლები დაინტერესდნენ, რატომ არ იმყოფებოდა პრემიერი ვილნიუსში ისტორიულ სამიტზე, თუმცა პრემიერმა გადაწყვიტა, რომ ერთგვარად თავი ემართლებინა, თქვა, რომ ეს ვახშამი იყო ვილნიუსში დაგეგმილი, სადაც საქართველოს სახელით წავიდა საგარეო საქმეთა სამინისტრო, საკმაოდ მკაცრი შეფასებები მოყვა პრემიერ-მინისტრის ამ განცხადებებს. ოპოზიციაში პირდაპირ ამბობენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი კიდევ ერთხელ შეეცადა მისი განცხადებებით, რომ ქვეყნის საგარეო კურსი დაეზიანებინა და დასავლელ პარტნიორებს გაუგზავნა საკმაოდ ცუდი სიგნალი.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩამოყალიბდა ისეთ სამარცხვინო პერსონაჟად, როგორც არის მაგალითად ბატონი ლუკაშენკო, რომელიც აი ესეთ მსგავს დემონსტრაციულ გამოსვლებს აკეთებს ხოლმე, ვითომ ხალხს ხვდება და სინამდვილეში საჯარო მოხელეები ხალხის მაგივრად ქუჩაში ხელს უქნერენ. ის ამით თავს იწყნარებს სინამდვილეში, ამ სიგიჟეების უკან, რასაც ის ლაპარაკობს, დგას ძალიან გამიზნული ანტიდასავლური პოლიტიკა. ვინმე თუ ვერ გაიგო, რატო აღარ ეძახიან საქართველოს პრემიერ-მინისტრს იქ, სადაც ცივილიზებული სამყარო მნიშვნელოვან რაღაცებს წვიდავს, იმიტომ რომ ის ასე ლაპარაკობს. ეს არის ღარიბაშვილი, რომ არ იყო იქ, იმიტომ რომ იმ ტრიბუნას გამოიყენებდა ისევ დასავლეთ ანტიდასავლური რიტორიკისთვის და სწორედ გერმანიაში იცი თქვენ გამოცემამ დაადასტურა, რომ ღარიბაშვილი იყო არასასურველი სტუმარი, რადგან ბოლო მაღალი დონის ვიზიტები ევროპაში და მსოფლიო ტრიბუნები გამოიყენა რუსეთის მესიჯების გასავრცელებლად. სირცხვილია ხალხო, სირცხვილია 21 საუკუნეში ამდენი ამხელა მასშტაბის კულტურის, ისტორიის, სახელმწიფოებრიობის მქონე თავისუფლების მოყარე ეს ვეძახით საქართველოს და პრემიერ-მინისტრს უყავს ადამიანი, რომელიც არის მონა აი განწყობებით და დაკავებულია პუტინის მესიჯების გავრცელებით. დღეს ჩვენთან არის იანუკოვიჩის ეპოქა რა, იანუკოვიჩის ეპოქა და დე ფაქტო ხელისუფლება ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს იმაში, რომ ნატო არც ისეთი უსაფრთხოების გარანტია, როგორც რეალურად არის და ეს არის ცდილობა ხალხის შეცდომაში შეყვანის, რომელიც ელემენტარული განათლების და ინტელექტის მქონე ადამიანთან არ გაჭრის, მაგრამ ნუ რაღაცა წლის საზოგადოების შეიძლება რაღაცა ვადით მოატყუო. ანტიდასავლური პოლიტიკა, რომ ქართული ოცნების დღის წესრი გადაარის გადაქცეული, ამაზე ბევრი ფაქტი მიუთითებს, განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში. მხოლოდ გუშინ საქართველოს ხელისუფლების სამმა წარმომადგენელმა საუბარია საქართველოს პრემიერზე, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესა და ირაკლი კობახიძეზე. ფაქტობრივად ერთი მეორის მიყოლებით გააკეთეს ანტიდასავლური განცხადებები და ევროპარლამენტარებს პირდაპირ მოსთხოვეს ბოდიშის მოხდა. როგორ აისახება ეს ყველაფერი უკვე ქვეყნის სამომავლო ბედზე, მათ შორის მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყანა ელოდება ევროკავშირისგან კანდიდატის სტატუსის მიღებას და რა როლი შეიძლება იქონიოს საქართველოს ხელისუფლების მიერ გაკეთებულმა განცხადებებმა, იგივე ნატოში ინტეგრაციასთან დაკავშირებით, ამას დრო გვიჩვენებს, თუმცა ფაქტია, რომ უკვე ღიად საუბრობენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი არის ადამიანი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას წარმოადგენს, არის მთავრობის მეთაური, თუმცა ამავდროულად ანტიდასავლურ და ანტინატოს განცხადებების ავანგარდშია. ეს გუგა არჩვაძე იყო, მადლობა გუგა. საჯარო მოხელეების მობილიზება ქუჩებში და პრემიერისთვის გადახდილი, მადლობა. ეგრეთ წოდებული ბედნიერი ადამიანები ცაგერის აიპებისა და სიპების თანამშრომლები აღმოჩნდნენ. იდენტიფიცირებულია ყველა საჯარო მოხელე, ვინც ირაკლი ღარიბაშვილს სამ ლოკაციაზე დაახვედრეს და მადლობები ახდევინეს. ხელისუფლება ალტერნატიული რეალობის შექმნითაა დაკავებული. ადგილობრივებს, რომელთაც უმძიმესი სოციალური და ეკონომიკური პრობლემები აქვთ, ირაკლი ღარიბაშვილთან მიახლოების საშუალება არ მისცეს. პარტიული აქტივი კი ამ დროს ქვეყნის მეთაურს მშვიდობისთვის ემადლიერებოდა. რა აჩვენა ამ წარმოდგენით სამთავრობო პროპაგანდა? პრემიერს თითქოს სიყვარულით ხვდებიან, ოპოზიციას კი ქვებით დასდევენ. ერთი არის ეს გულდაზე გოლეთიანი არის, ნიჭიერში გამარჯვებული, სხვათაშორის ძალიან კარგი მომღერალი არის, თავის საქმის პროფესიონალი არის და არის კულტურის სახლის დირექტორის მოადგილე არის. ეს ბელა საღინაძე ბრძანდება ბიბლიოთეკის დირექტორი და ასე აიპის თანამშრომლები იყვნენ ესენი სუყოლა. იქ არავინ არ იყო რიგითი ლეჩხუმელი ადამიანი, რომელსაც ლეჩხუმზე შეიძლება მაგათაც შეტყვა გული, მაგრამ დავალება რაც ჰქონდა ის გააკეთეს. მოვიდა ბაზარი გახსნა ეგრეთ წოდებული და დაათვალიერა პრემიერმა გარე ფასადები და ეს მანდილოსნები ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადაადგილდებოდნენ და ახვედრებდნენ, რომ ტაში დაეკრა და ეკათ ეკოთ პრემიერი და არავის არ წარმოსწდია ლეჩხუმის პრობლემები. საქართველოს ხელისუფლება ცდილობს, რომ რაღაც გამოგონილი და ალტერნატიული რეალობა შექმნას საქართველოს მოქალაქეების მოქალაქეებისთვის ამ ქვეყანაში, რომ თითქოს საქართველოს მოქალაქეები მას მადლობას უხდიან, როდესაც ის დადის რეგიონებში. რეალურად დაატარებენ საჯარო მოხელეებს, რომლებიც დასაქმებული ყავთ აიპებში, სიპებში, ხელფასებს უხდიან საქართველოს მოქალაქეების მიერ გადახდილი გადასახადებით და ამ ადამიანებს ავალებენ იმას, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი, სადაც მიმა თითქოს ყველგან უნდა გადაუხადონ მადლობა გამოგონილი მშვიდობისთვის და სტაბილურობისთვის. იმიტაცია რეალობის, ანუ რაღაცა პარალელური რეალობას ქმნიან, რომ ხალხი
ბედნიერია ღარიბაშვილს რო ხედავს ორი მიზეზი დედა მამა ეს საოცარი გამარჯობა ღარიბაშვილის არა და 5000 წელია ისია და მეორე რომ შეიძლება შვიდობა მოგვიტანეს როგორც არასებობს ოპოზიციაზე აღშფოთებული ადამიანები რომლებიც ქვეყნის ისვრიან და ის არის დადგმული ისევე დადგმული იყო ყველა ის შეხვედრა აღფთოვანებული ადამიანების ღარიბაშვილით და ქართული ოცნებით Расизм Саломе Зурабишвили. Გაითვალისწინებს თუ არა უკრაინის უმაღლესი რადას მოწოდებას და შეიწყალებს თუ არა მიხეილ სააკაშვილს. კიევიდან გამოგზავნილი დოკუმენტი ათონელის რეზიდენციაშია, მაგრამ პრეზიდენტს ჯერ ერთი სიტყვა არ უთქვამს. ოცნება ზურაბიშვილს აფრთხილებს, არ აყვეს უკრაინის ხელისუფლების მოწოდებას და იმოქმედოს მხოლოდ ეროვნული ინტერესებით. ბოლო ინიციატივა, რომელიც მოქმედ პრეზიდენტს ექს-პრეზიდენტთან მიმართებაში აქვს სააკაშვილის ვივა მედიდან ეგრეთ წოდებული ელექტრონული სამაჯურით გამოშვება. თავდასხმები პრეზიდენტზე არის დაკავშირებული სწორედ იმასთან, რომ მათ ჭირდებათ შეინარჩუნონ პოლიტიკური რეჟიმი ქვეყანაში, ისეთი პოლიტიკური რეჟიმი, სადაც პრეზიდენტს არ ექნება შესაძლებლობა ჩაერიოს მართლმსაჯულებაში, მაშინ როცა მართლმსაჯულება არის პოლიტიკური. პრეზიდენტი დღეს პროევროპულ ინსტიტუციონალურ მიზიდულობას ქმნის და ეს არის ხელისუფლებისთვის დიდი პრობლემა. იმდენად იგრძნობა, რომ ეს სუფლიორით საუბრობს და იმდენად იგრძნობა, რომ სუფლიორის ტექსტი წერება მოსკოვში, რომ არანაირი პოლიტიკური დატვირთვა ირაკლი ღარიბაშვილის საჯარო განცხადებებს აღარ აქვს. გასაგებია, რომ თავრობა ლაპარაკობს პუტინის მეტყველებით. ქართული ოცნება ახლა არის ყველაზე რთულ მდგომარეობაში. ერთი, მათ გააზრებული აქვთ, რომ რუსეთ-უკრაინის ომში რუსეთი აუცილებლად წააგებს, მათი მამა რუსეთი, თუ მფარველი რუსეთი, თუ ასე შემდეგ. ერთი და მეორე, მათი ხელისუფლებაში ყოფნის ვადა იწურება. ზედმეტი მოწოდებები სალომე ზურაბიშვილის მიმართ რა უნდა გააკეთოს? ჩემი აზრით არის ძალიან კომიკური. თავად გარკვეული მცდელობა რომ ზემოქმედება მოახდინონ პრეზიდენტზე და თუ პრეზიდენტი მათთვის მიუღებელ გადაწყვეტილებებს მიიღებს, ისინი ამუშავებენ თავისი ტროლბოტების ქარხნებს, კიდე ბულინგის სხვადასხვა მექანიზმებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს მათთვის ჩვეული ხერხია. ახლა საერთოდ მოშლილი მექანიზმი ისმია ქართული ოცნება როგორც სახელმწიფო ორგანიზაცია გიული ალასანია პენიტენციური დაწესებულების წინააღმდეგ ექსპრეზიდენტის დედას არჯერა რომ პოლონელმა ექიმმა ბიოლოგიური ნიმუშები ვივამედიდან ფარულად გამოიტანა. სააკაშვილის დედა ვარაუდობს რომ რატი ბრეგაძეს დაქვემდებარებულმა სამსახურმა ვივამედში გადაღებული კადრების გასაჯაროვებით უკრაინის რადას გადაწყვეტილების გადაფარვა სცადა. მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა ამ დრომდე საყურადღებოა. გიული ალასანიას ცნობით პაციენტს საწოლიდან წამოდგომაც კი უჭირს. ნიმუში იყო, თქვენი ცით რო ეს ნიმუში იყო, იგი თქრა რო ნიმუში იყო, სად დაკეთდა, რა გაკეთდა? მე არ ვიცი. მე მაგალითად არ ვიცი. ცით რო გაქონდა? რა ვიცით რო შემოტანილიც არ ქონდა თან? რა ვიცით რა ედო ადამიანს პეფექტა. უკავშირებ იმას რომ როგორცაც გადაფარვა იყო აი თემის, რაც უფრო მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. გორის უნივერსიტეტის რექტორად უკვე მეოთხედ გიორგი სოსიაშვილი აირჩიეს, არადა უნივერსიტეტის წესდებაში შავით თეთრზე წერია, რომ ერთი და იგივე პირი ხელმძღვანელად ზედიზედ მხოლოდ ორჯერ შეიძლება დაამტკიცონ. ადგილობრივი ოპოზიციის ინფორმაციით სოსიაშვილს ირაკლი ღარიბაშვილი ლოპირებს. საჯარო სამსახურებში არიან დასაქმებული რექტორის ოჯახის წევრებიც, მათ შორის შვილი ნოდარ სოსიაშვილი სუსში მუშაობს. რატომაა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურებში ხურის თანამშრომლის მამა უნივერსიტეტის შეუცვლელი რექტორი გიორგი დვალიშვილი არკვევს გიორგი გისმენთ. გორის უნივერსიტეტის წესდებაში შავით თეთრზე წერია, რომ ერთი და იგივე პირის არჩევა რექტორის პოზიციაზე ნებადართულია მხოლოდ ზედიზედ ორჯერ. მიუხედავად ამისა, გიორგი სოსიაშვილი რექტორის პოზიციას უკვე მეოთხედ დაიკავებს, ის საკუთარი უფლებამოსილების შესრულებას ხვალიდან დაიწყებს, როგორც ოპოზიციაში აცხადებენ, გიორგი სოსიაშვილის მფარველობს ქართული ოცნება და პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, აქედან გამომდინარე, ის ახერხებს კანონის გვერდის ავლას, როგორც ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, გიორგი სოსიაშვილი ხეულია კორუფციასა და ნეპოტიზმში, როგორც ცნობილია, სოციაშვილის შვილი და ძმისშვილი დასაქმებულები არიან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, მისი მეუღლე კი მუშაობს ერთდროულად ორ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებაში, როგორც ცნობილი არის, სოციაშვილი ამავდროულად არის გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან.
ორის უნივერსიტეტის რექტორს, როგორც ჩანს, ძალიან მოსწონს პუტინის მართველობის სტილი, იმიტომ რომ 2011 წლიდან დღემდე უცვლელი რექტორია, თუმცა ეს არის კანონის უხეში დარღვევა, მათივე წესდების მიხედვით არაფრით შეიძლება, რომ ერთი და იგივე პიროვნება მართავდეს ამდენი წლის განმავლობაში უნივერსიტეტს. გარდა ამისა, შემჩნეულია ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯვასა და გაფლანგვაში, თუმცა ეს საქმეები პროკურატურაში თაროზეა შემოდებული. ქართული ოცნების მფარველობის პირობებში მას პასუხს არავინს თხოვს, თუმცა უახლოეს მომავალში საქართველოში აუცილებლად იქნება სამართლიანი სასამართლო და ყველა დამნაშავეს მოუწევს პასუხის გება კანონის წინაშე. გიორგი სოსიაშვილი უკვე მეოთხედ აირჩიეს გორის რექტორად და იგი იმეორებს იმ გზას, რაც პუტინმა და მედვედევმა გაიმეორეს რუსეთში, ქალაქში და ქვეყანაში, რომელიც ოკუპირებულია რუსების მიერ. რუსულ სტილს იმეორებს გიორგი სოსიაშვილის მიმართ. იყო აღძრული სისხლის სამართლის საქმე, რომელიც თაროზეა შემოდებული, იქიდან გამომდინარე, რომ სოსიაშვილს ლობირებს პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი, რომელიც იმავე სოფლიდან არის, სადაც სოსიაშვილი ცხოვრობს. უნივერსიტეტის ფულით ნაყიდი მანქანა, საწვავის კოლოსალური ხარჯები და საკუთარი თავისთვის გამოწერილი პრემიები, ეს იმ სკანდალების არასრული ჩამონათვალია, რომელშიც გიორგი სოსიაშვილი არაერთხელ გაეხვა. ბუნებრივია, ცადეთ ჩვენ მასთან დაკავშირება, თუმცა ის დავე პირველი სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. როგორც ცნობილია, გიორგი სოსიაშვილი გორის უნივერსიტეტის რექტორის პოზიციას ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროიდან 2011 წლიდან იკავებს. პირველების ეთში გიორგი დვალიშვილის საუბრობდა. ავლაბრის მეტროს გაჭიანობული პროექტი. კითხვები სადგურის რეაბილიტაციაზე აქვთ გირჩის და პარტია ხალხისთვის წევრებს. ყველაზე მოთხოვნადი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მეტროს ერთ-ერთი სადგურის რემონტის დაწყებიდან ერთი წელია გასული, მაგრამ სარეაბილიტაციო სამუშაოები ამდრომდე არ დასრულებულა. მგზავრები ბაქანზე ისევ შემოვლითი გზით უკანა შესასვლელიდან ჩადიან. სამუშაოები კიდევ 8 თვე გაგრძელდება. თბილისის მერიამ შემომწირველ კომპანიას ახალი ვადა 2024 წლის 15 მარტამდე მისცა. ქართული ოცნების ხელისუფლება გადასულია იმ ეტაპზე, როდესაც ნებისმიერი რაღაციდან, როგორც ფინანსური, ასევე ელექტორალური გამორჩენის მიღებაზეა ორიენტირებული. ამიტომ, ავიცი, დარწმუნებული ვარ, ნებისმიერი ტენდერი, თუ მას კრიტიკულად შევხედავთ, იქნება ან ფინანსური კორუფციის წყარო, ან პოლიტიკური გავლენის მოპოვების საშუალება. და დარწმუნებული ვარ, არც რა თქვენს მიერ დასახელებული ტენდერი იქნება განსხვავებული. ალაძის გუნდი ვითომ მერი ქალაქის იმის ნაცვლად, რომ ხალხზე იზრუნოს პირიქით და ხალხ შეუფნას კომფორტი პირიქით, მეტროსადგურების რეაბილიტაციის პროცესებს აჯანჯლებს. აქ სავარაუდო კორუფციულად ტენდერისა და გამჭვირვალეობის გარეშე თავიანთი ჯიბის ბიზნესმენებს იყვანენ და შემოყავთ საქმეში და ვიღებთ იმოცემულობას, რომ მოქალაქეებს უხდებათ რეალურად თვეები და წლები ლოდინ იმისთვის, რომ გამართულად და კომფორტულად იმგზავრონ. ჩვენ ისიც ვყოფნის, რომ საცობებია მთელ თბილისში, ახლა კიდე საცობები გაჩნდა მეტროსადგურებში და მეტროსადგურების რეაბილიტაციის პროცესში. ცირი აფთიაქები გადარჩენისთვის ებრძვიან. მიზეზი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემოღებული ახალი სტანდარტებია. ერთ-ერთი ელექტრონულ რეცეპტებს ეხება. სახელმწიფომ შექმნა პორტალი, სადაც ექიმებმა მედიკამენტები რეცეპტით უნდა გამოწერონ, მაგრამ პორტალი არ მუშაობს. ასეთ შემთხვევაში კი წამალს ურეცეპტოდ გასცემენ აფთიაქები, რის გამოც მათ სახელმწიფო აჯარიმებს. ამ წნეხს კი მცირე ბიზნესი ვერ უძლებს. ბაზარზე სრული მონოპოლია შეიქმნა. ცირი აფთიაქები ბაზრის მსხვილ მოთამაშეებს კონკურენციას ვეღარ უწევენ. მდგომარეობა განსაკუთრებით რთული რეგიონებშია. აფთიაქები დაიხურა აჭარაში, კახეთსა და სამეგრელოში. აფთიაქები იხურება ყოველდღიურად. გამოვალ მდგომარეობაში ჩაგვაყენა ახალმა რეგულაციებმა. იმასთან დაკავშირებით პირველი ეს დაიწყო ელექტრონული რეცეპტების თან მიმართებაში, როდესაც ელექტრონული რეცეპტი გახდა მედიკამენტის გაცემის იურიდიული საფუძველი. მხოლოდ ჩვენ ძალიან არათანაბარ პირობებში ვიწევს მუშაობა, იმიტომ რომ არ არის გამიჯნული ამ ჯერჯერობით საბიტუმო და საცალო ფასები ერთმანეთისაგან. არ გვეძლება მედიკამენტები ისეთ ფასებში, რომ რაღაცნაირად გარკვეული კონკურენციის პირობები შეიქმნეს მსხვილ კომპანიებთან შედარებით. ჭარის ერთ-ერთი ფილიალი, ანუ მხარეში
24 ფილიალი არის დახურული. კახეთშიც ძალიან ბევრია, ქართლშიც, სამეგრელოშიც და გრძელდება ეს დახურის პროცესები. დიფერენტული ფასები. ჩვენ ეს პატარა მეწარმეებს ძალიან გვაცხობდა, მაგრამ ის ფაქტი მოხდა, რომ ჩვენ ძირითადად მარაგდებით იმ ძირითადი შემომტანებისაგან, რომლებიც არიან ჰოლდინგური კომპანიის წარმომადგენლები. ხდა ამ მედიკამენტების არ გაცემა ჩვენზე, ანუ პატარა აფთიაქებზე. და აღმოჩნდა იმაზე, რომ აფთიაქები ფაქტიურად მისით დაგვიცარიელდა. მოახდინეს თავიანთ აფთიაქებში რეალიზება. ჩვენ ვერ ნახულობთ პატარა მეწარმეები მოგებას. აფთიაქების დახურვის საწინდარი გახდა GMP-GDP სტანდარტების ნაჩქარები დანერგვა, ფარმაცევტული პროდუქციის რეალიზაციის მიწოდებას ჯანდაცვის სამინისტროს პორტალზე, რომელიც პორტალი არის გაუმართავი და დღეს ცირე მეწარმეთა არც ტექნიკური, არც ფინანსური საშუალებები ვერ უძლებს ამ ზეწოლას. არის 5000 ლარი ჯარიმა. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ეთერში ვბრუნდებით 3 საათზე. დღის ყველა სიახლეს გაეცანით ჩვენს ვებგვერდზე პირველები. შემდეგ თამამად შემდეგ